სამნე ჩემოვით გრომა ყურებლებო მე არ დემეტერ გეიმე და მე დღეს ამ გიდგენთ Cravc Manis მეორე ეპიზოდს. მოდი შევალ და თუ გაზოცინა ეპიზოდში ვიპოვნეს პაუნერი, მაგრამ ისეც არ დარჩა. გავაკეთე XP-ს ფერმა. მაგრამ დღეს XP-ს ფერმას გაჩვენებთ, მაგრამ დღეს გავაკეთებთ ძროხების ფერმას. Began ძროხები გვჭირდება. გავაკეთებთ ძროხების ფერმას. Მარ ჯერ გავაკეთებ ჩოლებრივ ფერმას, რადგან თივა არ მაქვს. მოდი ჯერ დავიძინებ. ყველაზე მაგარი იქნება. დავიძინებ. გავაკეთებ ფერმა. დღეს ეს ვიდეო მიეძღვნება ფერმების გაკეთებას. რა ცხოვრსაც ვიპოვე, იმის ფერმას გავაკეთებ. Gajni, magari ღორის ფერმას შეიძლება ვერ გავაკეთო. Ასეთი აზრი მაქვს, როგორი ფერმაც უნდა გავაკეთოთ. ჩვენ გვაქვს ესეთი ჰაკი ვიცი. ვთხრითა ესე. Ho gavtkharit. Zroha mova da ai akro zroha chava. Amarat ekha chavakdip me. Zroha ro chavardeba. Ik meori zrohats una chavakdot. Ro chavardeba maglidan davafarep nakhvar blokebs. Ai ai ese magaldat. Ai. Da kidev erti ram. Da kuchip დაგჭირდება ჰოპერები. მოდი მგონი მაგდენი ორ კინო უნდა მქონდეს სახლში, თუ არა მაქვს. არა მაქვს. ამიტომ იყოს მარტო, მოდი ჩესტებით. ეგრე ხო გავაკეთებთ, როგორც მე გასწავლეთ. ხო გავაკეთეთ ეს. ეს. Da akiden cholebi vaqme zroxas. Amitom ani chestebs ese vdgavt. Ese ara, ratkoma unda, ori ves ukan vdgavt es. Ai. Ai, ese vdgavt. Da moqqas meure zroxa. Tsxvari tsipovi, tsxvari gvchirdeba. Modi jer fermas gavaketeb. Да, себе ეს ვიდეო რო ავა 5 ლაიქზე გამოვა. თუ გინდათ Roblox-ს გადავიღებ, ნუბარ მით აიქონს ან ამე ეგეც, ან Jailbreak-ს. ან და მითხარით რა. ან вообще, რა ხქვია, Strong Simulator-ს გადავიღებ. აი იქნება ჩვენი ფერმა. დავაკეთებ ახლა. ჯოხები არ მქონია. წავალ ახლა ხეებს მოჭრი. და მაქამდე თქვენ და ლაიკით ამ ხეებს მოჭრი. ეხლა დავაპოუზებ ვიდეოს ხეებს მოჭრი, ვიშოვე ყველაფერს და დაგიბრუნდებით. აი მეც დაგიბრუნდით, ვიშოვე ყველაფერი. სიდები და ყველაფერი. დავთესა მეებს. მინდა რომ უზარმაზარი ფერმა გავაკეთო, რადგან თივა დაუჭირდება ჯერ საჭმლისთვისაც. სხვანაირ რესურს პაკები არ განქროთ მასში ვარ მე. ა სხვარიც ვიშოვეთ. ნამის მე ჩავხტი.
So guys, I said, "Jeb, I'm a film gawa kitit." No, they still got more than one. Two, I'm just deba. I save it. Da like it video. Da subscribe it. Da kaak tu erit zaris galak irwar kamu chet. Chen shem degi video. Chimmy Gaira, you tear a movie dies. What yam, see dips its movie pop. FTC this material period movie. We are Jimmy Fabio. As we do, come out to Tin. To me again, the Mabatruga will buy my little Tin with the Mabatruga will buy my little Tin to Tiani with the Mabatruga comment. Ma khuti tsali Giorgerovit davtesot ra ik 12 tsali mitesia da khuti tsalits miomatqot bar. Namde tsutiani, uke 7 tsutiani, male dasuldeba chveni video ra. I როგორც გითხარით, აი მე როგორც გითხარით, აი ეგრე გააკეთეთ და არინანებთ. ოპერებით სამლა დაუდგით და როგორც საუკეთ ძან ბევრები იქნებიან, მოკვდებიან და იქ ჩაიყრება ხორცი. Unless a series of shrimp hurt shorty. I see. I like it, console together where I'll go for the order. Go ahead, Gilio, Cachello, but that's a clever. Dress amiti dagger should a baby, magra, negreara. Me amiti game should a baby, aba he da aba ho.